Անցութեպշի մայստրոս գեներալուրի դիրեկտորի բայա գադաբած է գանցխադեպը սակետեպս ռոմոսած պիրդապիր է թերշիք թավածութ։ Telekompania Maestros მეწილების ნაწილი, რომლებიც წლების განმავლობაში იყვნენ ჩვენი სარედაქციო დამოუკიდებლობის გარანტორები, დღეს აღმოჩნდნენ უმცირესობაში. ეს ვითარება გამოიწვია პარტნიორების ერთი ნაწილის მიერ წილების გასხვისებამ, რომლის რეალური მყიდველი გახდა ტელეკომპანია იმედის არაოფიციალური მმართველი ირაკლი რუხაძე. Რამდენიმე მილიონად გაიყიდა გაკოტრებული კომპანიის წილი, რაც ბუნებრივი არანაირ ბიზნეს ლოგიკაში არ ჯდება. კომპანია, რომელსაც გააჩნია 50 მილიონიანი ვალი ფინანსური თვალსაზრისით, არ შეიძლება იყოს მიმზიდველი. Ერთადერთი მიმზიდველობა, რაც შეიძლება ქონდეს ტელევიზია მაესტროს, ეს არის მისი პოლიტიკური მიმზიდველობა, რაც ეფექტიანი მენეჯმენტის და სარედაქციო დამოუკიდებლობის წყალობით მას გამოარჩევდა ქართულ ტელებაზარზე. მე თითქმის 3 წელია მაესტროს დირექტორი ვარ. თუმცა გაცილებით დიდი ხანია, რაც ამ არხზე ვმუშაობ. ჩვენ ყველას ყოველთვის გვაერთიანებდა საერთო ღირებულებები და ადამიანები, რომლებიც ამ ღირებულებების ერთგულები იყვნენ. დღეს კი ვითარება იმგვარია, რომ ზოგიერთისათვის ღირებულებებს ქონია სრულიად კონკრეტული ფასი. წილის გამყიდველების, ბატონების ებრაელიძის და ჩიკვაიძის 1% წილი არის მინუს 460 000 ლარი დაახლოებით. მარც ათ შემოქმედებით და არც ფინანსურ ნაწილში არასოდეს არანაირი მონაწილეობა არ მიუღიათ. ფინანსურად მხოლოდ ერთი დამფუძნებელი იღებდა მონაწილეობას, ეს იყო მაკა ასათიანი. ისინი ხელფას იღებდნენ წლების განმავლობაში და მაშინ, როდესაც სრულიად გაურკვეველი იყო მათი სამსახურებრივი პოზიციები და ფუნქციები, 3 წელია მაესტროს დირექტორი ვარ და 3ჯერ არ მინახავს გიორგი ებრალიძე და არც თავისი უკმაყოფილების შესახებ გამოუთქვამს აზრი. ის ამბობს, რომ მის სახელს არ უნდა უკავშირდებოდეს დღევანდელი მაესტრო. Да, ეს ასეც არის, მის სახელს მართლაც არაფერი უკავშირდება ამ ტელევიზიაში, რომელშიც ჩემი მენეჯმენტის ქვეშ ჩაიდო რამდენიმე მილიონიანი ინვესტიცია, განახლდა ტელევიზიის შეფუთვა, სატელევიზიო სტუდიები, შეიქმნა ახალი ფორმატები და სხვა. განვითარებული პროცესების ლოგიკური შედეგი შესაძლებელია იყოს არხის სარედაქციო დამოუკიდებლობის დაკარგვა, რის გამოც მე არ ვაპირებ ტელეკომპანია მაესტროში მუშაობას ამ პარტნიორების ახალი კონფიგურაციის პირობებში. მე ველოდები პარტნიორების საბოლოო გაწყვეტილებას და მანამდე ვასრულებ ჩემს უფლებამოვალეობას. ეს იყო მაესტროს გენერალური დირექტორის ბაია გადაბაძის განცხადება.